ჯოზე ბორელი აცხადებს, რომ ევროპის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა მიიღეს გადაწყვეტილება განახლდეს ევროკავშირის სასაზღვრო მისია ღაზის სექტორის სამხრეთში, კერძოდ რაფახში. ისრაელის მხარეს აკრიტიკებენ გუშინ რაფახზე განხორციელებული თავდასხმის გამო, რომელსაც ბოლო ინფორმაციით 45 პალესტინელი სიცოცხლე ემსხვერპლა. მე შევთავაზე მინისტრებს და ისინი დამთანხმდნენ, რომ რაფახში ხელახლა გავააქტიუროთ ჩვენი მისია, რომელიც წლების განმავლობაში შეჩერებული იყო. ამან შესაძლოა მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს და გაუადვილოს ხალხს ღაზაში შესვლა და გამოსვლა. იტალიის თავდაცვის მინისტრი გვიდო კროსეტუ აცხადებს, რომ ისრაელის იერიშებს გრძელვადიანი შედეგები მოყვება. მისი თქმით, ისრაელის ქმედებები თესავს სიძულვილს, რომელიც თაობებზე გადადის. რაფახზე განხორციელებული დარტყმები მკაცრად დაგმო თურქეთის ლიდერმა რეჯეფ თაიპ ერდოღანმაც. მან ისრაელის მხარე ღაზაში მიმდინარე საბრძოლო მოქმედებების გამო მკაცრად გააკრიტიკა და ომის დანაშაულის ჩადენასა და გენოციდში დაადანაშაულა, რასაც ისრაელი კატეგორიულად უარყოფს.